პირველი რესპუბლიკის 100 წლისთავისადმი მიძღვნილ საზეიმო ღონისძიებებში მონაწილეობის მისაღებად საქართველოს პრეზიდენტის ინიციატივითა და მოწვევით თბილისის 7 პრეზიდენტი და 20-მდე ქვეყნის უმაღლესი რანგის დელეგაცია ეწვევა. 26 მაისის ღონისძიებებისთვის ბოლო სამზადისი ისი მიმდინარეობს რუსთაველის გამზირსა და თავისუფლების მოედანზე მონტაჟდება სახელმწიფო უწყებებისა და კერძო კომპანიების პავილიონები, ასევე სცენები. საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით თბილისში მთელი დღის მანძილზე სხვადასხვა სახის აქტივობები და კონცერტებია დაგეგმილი ღონისძიებები 11 საათიდან დაიწყება და ღამით გრანდიოზული ფეიერვერკით დასრულდება. სხვა ღონისძიებებთან ერთად საქართველოს მთავრობის ინიციატივით დამოუკიდებლობის აქტის გამოცხადების ინსცენირება დაიგეგმა, მას პრემიერ-მინისტრი მაღალი რანგის სტუმრებთან ერთად დაესწრება. ამ დღეს თავისუფლების მოედანზე სამხედრო ფიცსაწყისის საბრძოლო მომზადების ცენტრის 366 რეკრუტი და 123 წვევამდელი დადებს. 100 წლის წინ საქართველოში ამ სასახლეში გამოცხადდა საქართველოს დამოუკიდებლობა. ხვალაც ზუსტად იმ დროს ჩვენ გავაცოცხლებთ ფაქტურად ერთ-ერთში აი ამ წუთებს და ნუ რა თქმა უნდა მსახიობები იქნებიან, მაგრამ იმედი მაქვს რომ ვერცერთს ვერ იცნობ და ჩვენ ყველა გადავალთ იმ ეპოქაში. გარემოსდაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრო რუსთაველის გამზირზე გააცოცხლებს მეოცე საუკუნის ძველი ბაზრის სურათს. გარემოსდაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო ძალიან მნიშვნელოვანი და მინდა გითხრათ ესეთი მრავალფეროვანი და ვიზუალურად და შინაარსობრივად დატვირთული ღონისძიებებით წარსდგება. საქართველოს თავდაცვის სამინისტრომ შექმნა ორი ახალი ინტერნეტ რესურსი, საქართველოს სამხედრო ისტორიის გვერდი და Facebook ტესტების აპლიკაცია. ინსტალაცია, რომელიც თქვენს წინაშეა, არის სწორედ ამ ორი ახალი ინტერნეტ რესურსის პრეზენტაციისთვის გათვლილი, სადაც ჩვენ სტუმრებს შეეხებათ სპეციალურ მონიტორებზე, ასევე სხვადასხვა ფოტოსურათების სახით მიიღონ დეტალური ინფორმაცია საქართველოს შეერაღებული ძალების, საქართველოს პირველი რესპუბლიკის შეერაღებული ძალების შესახებ, ქართული იარაღ საჭიროების შესახებ, საქართველოს ეროვნული გმირების შესახებ, ასევე აგვისტოს ომში და საერთაშორისო მისიებში გარდაცვლილი ქართველი გმირი სამხედრო მოსამსახურეების შესახებ. წარმოდგენილი იყოლება სამხედრო მოსამსახურეთა კოლოფები, ასევე წარმოდგენილი იქნება სამხედრო ტექნიკა და აღჭურვილობა. აღსანიშნავია, რომ ერთ-ერთი სამხედრო კოლოფი, კადეტთა სამხედრო ლიცეუმი იქნება წარმოდგენილი პირველი რესპუბლიკის დროინდელი სამხედრო ფორმით. ღონისძიების მთავარი ნაწილი არის ფიცის დადება, რა თქმა უნდა, ამავდროულად იქნება დროშის აღმართვა. დამოუკიდებლობის 100 წლის